მოგესალმებით, ეს არასაფრენი ზონაა. აქ რეალ პოლიტიკას ავტორები მოგიყვებით ფრონტის ახალ ამბებს უკრაინიდან და ვისაუბრებთ იმ პოლიტიკურ თემებზე, რომლებიც განსაზღვრავს ომის მსვლელობას. 11 აპრილი ომის 412 დღეა. მარტის მიწურულს გეიმერების და მუსიკის ენთუზიასტებს შორის პოპულარულ პლატფორმა დისკორდის დახურულ სერვერებზე პენტაგონის საიდუმლო დოკუმენტები აღმოჩნდა. მაღალი ალბათობით ეს ბოლო დეკადაში ამერიკის შეერთებული შტატების სათაზვერო ინფორმაციის უმსხვილესი გაჟონვაა. ქაღალდები მოიცავს საიდუმლო ინფორმაციას, როგორც უკრაინაში მიმდინარე ომის შესახებ, ასევე ვაშინგტონის სადაზვერო უწყებების მიერ მოპოვებულ ცნობებს მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაზე. რა გავიგეთ ახალი პენტაგონის ქაღალდებიდან? რამდენად განსხვავებულია საიდუმლო დოკუმენტებში არსებული ინფორმაცია იმისგან, რაც რეალურად ჟღერდება და რა გავლენა შეიძლება იქონიოს ამან ომზე? სწორედ ეს იქნება ჩვენი დღევანდელი ეპიზოდის მთავარი თემა, თუმცა მანამდე დავიწყოთ ფრონტის ამბები. და დღევანდელ ეპიზოდში გაგაცნობ ტვიტერზე ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ანალიტიკოსის ხედვას, რომელმაც ბოლო 7 კვირის განმავლობაში ფრონტის ხაზზე განვითარებული მოვლენები შეაჯამა. ანალიტიკოსის ცნობით, ამ პერიოდში გაგრძელდა რუსეთის შეტევები კრემინას, ბახმუტის და ავდიივკას მიმართულებით. ოკუპანტებს მნიშვნელოვანი წინსვლა აქვთ, თუმცა უკრაინის ხაზები უმეტესწილად სტაბილურია. ამინდის გათვალისწინებით კვლავ რთული იქნება მასშტაბური მანევრების ინიცირება. ტალახის და უგზოების გათვალისწინებით ოპერატორობა ეკნება მცირე ზომის მოიერიშე დანაყოფებს, ხოლო ღამის ოპერაციები კვლავ რთული აღსასრულებელი იქნება. ფრონტის ჩრდილოეთის ოპერატიული მიმართულება ორივე მხარესთვის კვლავ მეორადი ძალისხმევის ადგილად რჩება. ამ მონაკვეთზე აქტივობა შემოიფარგლება საზღვისპირა საარტილერიო დარტყმებით. მხარეები ცდილობენ მომარაგების ხაზების და ჯაჭვების განადგურებას, რათა ხელი შეუშალონ მოწინააღმდეგის მცდელობებს ძალების აღდგენისა და ახალი დანაყოფების წვრთნის კუთხით. ლუჰანსკში ოპერაციების ტემპი შემცირებულია, როგორც რუსეთისთვის, ასევე უკრაინისთვის. აქ საბრძოლო მოქმედებები კონცენტრირებულია მდინარე ოსკილის ირგვლივ მდებარე დასახლებებზე: ხრიანიკივკა, ნოვოსელივსკე, ჩერნოპოპივსკა და ნევსკეს მიდამოებში. დონეცკის ოლქი რუსეთისთვის კვლავ ყველაზე მნიშვნელოვან ოპერატიულ მიმართულებად რჩება. ავდიივკასთან განვითარებული საბრძოლო მოქმედებები დიდწილად ბახმუტისთვის გაგრძელებულმა ბრძოლებმა გადაფარა, თუმცა ავდიივკას მიმართულებით ოკუპანტების წინსვლა უკრაინისთვის ყველაზე საყურადღებოა, რადგან ამას შესაძლოა საფრთხე შეუქმნას უკრაინის ხაზების ერთიანობას დონეცკის ოლქში სტრატეგიულ დონეზე. კრემინას მიმართულებით რუსეთის შეტევები გრძელდება, თუმცა ამ დროის განმავლობაში შემცირდა შეტევების ტემპი და მასშტაბი. რუსეთის შეტევები უმეტესად სერებრიანის ტყეში, დასახლება სერებრიანკა და მდინარე სივერსკი დონეცისკენაა მიმართული. ბახმუტი რუსეთის მიერ დონბასში წარმოებული იერიშის ცენტრალურ ნაწილად რჩება. თებერვლის შუარიცხვებში სოფელ კრასნახორას დაკავებამ ჩევეკა ვაგნერისა და ვედევეს ძალებს ჩრდილოეთით, უშუალოდ ბახმუტში დაწინაურების საშუალება მისცა, თუმცა ამ დრომდე ქალაქის ცენტრალურ და დასავლეთ ნაწილებში უმძიმესი ბრძოლები გრძელდება. ავდიივკას ოპერატიული მიმართულებით გასული 7 კვირის განმავლობაში რუსებს უფრო დიდი წინსვლა აქვთ, ვიდრე ომის დაწყებიდან 1 წლის განმავლობაში ჰქონდათ. წინსვლა რუსეთის არმიას დიდი დანაკარგების ფასად დაუჯდა. ამ მიმართულებით შემდგომი წესრულ შემთხვევაში არსებობს საფრთხე, რომ ზესეუს მოუწევს უარი თქვას უკვე მომზადებული თავდაცვით ზღუდეების გამოყენებაზე. თუმცა ბოლო დღეების ცნობებით აქ ვითარება შედარებით უფრო დასტაბილურებულია, ასევე ადგილი ჰქონდა უკრაინის ლოკალურ კონტრიერიშებს. ზაპოროჟიის ოპერატიული მიმართულებით გასული 7 კვირის განმავლობაში ყველაზე მნიშვნელოვან განვითარებას ზესეუს ლოკალიზებული შეტევები წარმოადგენდა, რომელიც ძირითადად ორეხივის სამხრეთით იყო მიმართული და რომლის შედეგადაც დასახლება ნოვოდანილოვკა დაუბრუნდა უკრაინის კონტროლს. უხლედარის ზონაში რუსეთის არმიის შეტევები განცდილი გამანადგურებელი მარცხის სერიის შემდეგ პრაქტიკულად სრულად შეჩერებულია. ამას საშუალება მისცა უკრაინულ დანაყოფებს ეწარმოებინათ ლოკალური კონტრშეტევები და დაებრუნებინათ ის მცირე ტერიტორიები, რომლებიც რუსებმა იანვრის შემდეგ ქალაქის ირგვლივ დაიკავეს. ხერსონის ოპერატიული მიმართულებით რუსეთი აგრძელებს აქტიურ თავდაცვას და დნიპროს დელტის გაკონტროლების მიზნით, ხოლო უკრაინელები აგრძელებენ სარაკეტო და საარტილერიო დარტყმებს ოკუპანტების ლოჯისტიკური ჰაბების მიმართულებით, როგორც უშუალოდ ხერსონის ოლქში, ასევე ყირიმში. და პრინციპში სულ ეს იყო დღევანდელი ფრონტის ამბები და ჩვენ უნდა გადავიდეთ ჩვენი დღის მთავარ თემაზე, პენტაგონის ქაღალდებზე, რომელიც ბევრმა ექსპერტმა უკვე შეაფასა, როგორც ყველაზე მსხვილი, ყველაზე მასშტაბური
გაჟონვა ედვარდ სნოუდენის ფაილების შემდეგ და პრინციპში მართლაც როგორც ჩანს ეს ასე არის, საუბარია ათეულობით თუ არა ასეულობით დოკუმენტებზე, რომელიც თავდაპირველად საინტერესოა ამის წარმომავლობაც, ხო? ანუ თავდაპირველად ეს დოკუმენტები გამოჩნდა Discord-ზე და Minecraft-ზე, ეს არის ძირითადად პლატფორმები, რომელიც პოპულარულია გეიმერებსა და გეიმერებს შორის და ასევე Discord პოპულარული არის მუსიკის ენთუზიასტებს შორის. აქ არსებობს ბევრი ესე ეგრეთ წოდებული დახურული სერვერი, რომელიც პრინციპში აი ფორუმის პრინციპით მუშაობს. აქ არის ბევრი დახურული ჩატი, სადაც გაერთიანება მხოლოდ მოწვევის შემდეგ არის შესაძლებელი და აი ეს დოკუმენტები, პენტაგონის დოკუმენტები აღმოჩნდა Discord-ის ერთ-ერთ ესეთ ჩატში, რომელშიც არსებული ინფორმაციით სულ 10 ადამიანი იყო ჩართული და მათი უმეტესობა არის რაღაცა ესეთი მოზარდის ასაკის არის, მათ შორის ერთ-ერთ წესაუბრა Associated Press-ი დღეს გამოქვეყნდა ეს მასალა, სადაც ისინი ესაუბრებიან ამ ჩატის ერთ-ერთ მონაწილეს. ის ამბობს, რომ ეს დოკუმენტები ამ სერვერზე ატვირთა ჩატის ერთ-ერთმა მონაწილემ, რომლის ნიკნეიმიც იყო ლუკა. და ის არ ყოფილა იდეოლოგიურად მოტივირებული. ამ ადამიანის თქმით, ისინი უბრალოდ კამათობდნენ უკრაინაში მდინარე ომის შესახებ და საკუთარი სიმართლის დასამტკიცებლად ამ ადამიანმა ლუკამ დაიწყო ამ ფაილების ატვირთვა. და ეს მოხდა როგორც ჩანს მარტის ბოლო დღეებში, თუმცა მედიაში ამ ფაილებს ყურადღება მიაქციეს უკვე აპრილის დასაწყისში და 7-6 აპრილს უკვე New York Times-მა და სხვა რესპექტაბელურმა გამოცემებმა დაიწყეს ამ ფაილების შესახებ მასალების მომზადება და აღმოჩნდა, რომ საუბარია დაახლოებით 100 ფაილზე, რომელმაც გამოჟონა ეს ფაილები არსებული ინფორმაციით იყო მომზადებული ASCII-ში, ამერიკის შეერთებული შტატების გაერთიანებული შტაბის ფარგლებში ამ უწყებისთვის. აქ საუბარი არის როგორც ასევე უკრაინაში მდინარე ომზე, ასევე მსოფლიოს სხვადასხვა წერტილში, რა ვიცი, სამხრეთ კორეაში, ისრაელში, გაერთიანებულ საემიროებში თუ სხვაგან, აი ამერიკის შეერთებული შტატების აქტიულობებზე და ეს არის მართლაც ძალიან სერიოზული, ასე ვთქვათ, გაჟონვა ამ ინფორმაციის. ამასთანავე საინტერესოა ისიც, რომ პრინციპში პენტაგონის წარმომადგენლები და ზოგადად ამერიკელი მაღალჩინოსნები დარწმუნებით ვერ ამბობენ, რომ ეს არ გაგრძელდება და ისინი უშვებენ იმას, რომ საუბარი შეიძლება იყოს კიდევ დამატებით დოკუმენტებზე, რომლებიც ჯერ არ გამოჩენილა სოციალურ ქსელებში, თუმცა შესაძლოა, რომ მომდენო დღეებში ვიხილოთ რამის მსგავსი. აქედან გამომდინარე, აი მის მასშტაბი, ამ გაჟონვის მასშტაბი შესაძლოა ჩვენ კიდევ უფრო უნდა დავაკვირდეთ ამ სერიას და პრინციპში ყოველდღიურად მზადდება ახალი მასალები სხვადასხვა გამოცემის მიერ, ის მასალები, რომლებიც აქამდე უცნობი იყო. შესაბამისად, ამ საკითხს მე ვფიქრობ ალბათ მომდენო კვირებში და დღეებში ჩვენ დაუბრუნდებით. რაც შეეხება ვალიდაციას, ხო, საინტერესოა, რამდენად სწორი ინფორმაცია შეიცავს ეს ყველაფერი. წყაროების ცნობით, პრინციპში უკვე პენტაგონის კომენტარებითაც შეგვიძლია დავასკვნოთ ის, რომ ისინი არ უარყოფენ ამ მასალების ავთენტურობას, ესე ვთქვათ, და ისინი წყაროები და ექსპერტები ასე ამბობენ, რომ ეს მასალები გავს რეალურს, თუმცა აქვე ერთი ფაილი, რომელიც ერთი დოკუმენტი, რომელიც გამოჩნდა აი ამ გაჟონვის ფარგლებში, როგორც ჩანს, როგორც მინიმუმ ეს ერთი ფაილი იყო აბსოლუტურად манипуლირებული, ესე ვთქვათ, ვინაიდან აქ საუბარი იყო დანაკარგებზე და როგორც ჩანს თავდაპირველი ვერსია, როცა გამოჩნდა თქვა ამ ფაილის, იქ იყო საუბარი ერთრიცხვებზე და უკვე მას შემდეგ, რაც ამ ფაილებმა გადაინაცვლა რუსულ სივრცეში, იქ უკვე გაზვიადებული იყო უკრაინის დანაკარგები. თუმცა დანარჩენი ფაილები, თქვათ აი ეს დაახლოებით საუბარი 100 ფაილზე, რაც ცნობილია ამ დროისთვის, ამ 100 ფაილიდან უმეტესობის ავთენტურობა არ იწვევს კითხვის ნიშნებს. შესაბამისად, ასე თუ ისე ეს მონაცემები, საიდუმლო ინფორმაცია, რაც ეს დოკუმენტები შეიცავდა, როგორც ჩანს, ვალიდურია და ამასვე ადასტურებს ისიც, რომ პრინციპში ცოდნა, რაც ჩვენ გვაქვს ომის მიმდინარეობაზე, ადასტურებს თქვათ აი იმ საიდუმლო ინფორმაციას, რაზეც არის საუბარი ამ შემთხვევაში, ხო? და ეხლა რომ გადავიდეთ იმ თემაზე, თუ რას მოიცავს ეს ყველაფერი, ხო? ანუ აქ საუბარი იყო, ესე იგი, ერთ-ერთი დოკუმენტი, რომელმაც გამოჟონა, ამ დოკუმენტში საუბარი იყო უკრაინის კონტრიერიშის გეგმებზე
და ეს იყო საკმაოდ დეტალური დოკუმენტი, რომელიც რომელიც აღწერილი იყო არა მხოლოდ თქვათ ამ დანაყოფების რაოდენობა, არამედ ასევე აღწერილი იყო მათი მიზნები, გამოყოფილი იყო ის დანაყოფები, რომლებიც პირველები შეიძლება წავიდნენ შეტევაში, გამოყოფილი იყო მიმართულებები, ასევე კლასიფიცირებული იყო ნიადაგის მდგომარეობა იმ მიმართულებებზე, ფრონტის მიმართულებებზე, სადაც შესაძლოა განვითარდეს უკრაინის კონტრიერიში, და საუბარი არის 12 ბრიგადაზე, უფრო სწორად ახალ ბრიგადაზე, რომელიც ჩაერთვება ამ კონტრიერიში მაღალი ალბათობით. და ასევე საუბარი იყო მათ მიერ გამოყენებული საარტილერიო ჭურვების, ვთქვათ, რაღაცა ცხრილებზე და ასე შემდეგ. ანუ რეალურად იყო საკმაოდ დეტალური, საკმაოდ ღრმა ანალიზი. და კიდევ ერთხელ ვთქვათ, რომ ეს რეალურად წარმოადგენს ამერიკის შეერთებული შტატების გაერთიანებული სარდლობისთვის და გაერთიანებული სარდლობის შტაბის მიერ სხვა სადაზვერო უწყებების მონაცემებზე დაყრდნობით წარმოებულ დოკუმენტებზე, ბრიფინგებზე, მემოებზე და ასე შემდეგ, რომლებიც გამოიყენება ანალიზისთვის, ყოველდღიური ანალიზისთვის. ამ დოკუმენტების უმეტესობა დატირებული არის მარტის დასაწყისის თვის, ანუ რამდენიმე დოკუმენტი არის პირველი 2 მარტს მომზადებული და ასახავს სწორედ იმ დროს არსებულ ვითარებას. შესაბამისად, აი ამ გასული დროის განმავლობაში შესაძლოა ეს ყველაფერი შეცვლილიყო, თუმცა რეალურად მაინც ეს წარმოადგენს ძალიან ფასეულ ინფორმაციას, როგორც ჩვენთვის, მაგალითად მედიისთვის, ასევე რუსეთის სამწუხაროდ რუსეთის დაზვერვისთვისაც. და შესაბამისად, აქ საუბარი არის ერთი მნიშვნელოვანი ამბავი, რაც ჩვენ გავიგეთ ამ დოკუმენტებიდან. ესა, იმ პრინციპში სადაც ვიცოდით, თუმცა აქ ჩვენ გავიგეთ უკვე დეტალურად რიცხვებში გაწერილი სურათი დავინახეთ. ეს შეეხება უკრაინის საჰაერო საწინააღმდეგო თავდაცვის საშუალებებს, რაც საკმაოდ ესეთი პესიმისტური დოკუმენტები იყო ამ თვალსაზრისით, თავის შინაარსით. საუბარია იმაზე, რომ უკრაინას ეწურება საბჭოთა წარმოების ჰაერო საწინააღმდეგო სისტემებისთვის რაკეტების რაოდენობა და სხვადასხვა შეფასებებით ეს რაკეტების რაოდენობა საბოლოოდ მოიწურება უკვე მაისის 23 ერთ-ერთი დოკუმენტის მიხედვით მაისის 23 მაისს უკვე უკრაინას ამოწურული ექნება ყველა ტიპის საბჭოთა რაკეტა ჰაერო საწინააღმდეგო, როგორც S-300-ის, ასევე ბუკის სისტემებისთვის. ხოლო თავის მხრივ ეს S-300 და ბუკი შეადგენს უკრაინის ესეთი საშუალო რადიუსის და გრძელი რადიუსის თავდაცვის საშუალებების თითქმის 90%. შესაბამისად, სწორედ ამის ხარჯზე ახერხებდა უკრაინა შეეკავებინა რუსეთის ავიაცია. თქვენ იცით, რომ გასული წლის განმავლობაში პირველი კვირის შემდეგ პრაქტიკულად რუსულ თვითმფრინავებს და ვერტმფრენებს აღარ გადაუკვეთიათ ფრონტის ხაზზე, და ეს სწორედ ამით იყო განპირობებული, რომ ისინი ვერ შედიოდნენ აი ამ დაცულ ზონაში და არსებობდა თვითმფრინავების და ვერტმფრენების ჩამოგდების საკმაოდ მაღალი რისკი. შესაბამისად, რუსეთს არ ჰქონდა ეს საჰაერო უპირატესობა, რამაც მნიშვნელოვნად გაამარტივა უკრაინის წინააღმდეგობას და შემდეგ უკვე იერიშების წარმოებას. ამ მონაცემების მიხედვით, თუ კი ეს ასე გაგრძელდა და თუ კი ეს მონაცემების სიმართლეა, უკვე გაზაფხულის მიწურულს უკრაინას ექნება სერიოზული საფრთხეები და თავის მხრივ რუსეთი ახლოს იქნება პირველად აი ამ ომში მოიპოვოს საჰაერო უპირატესობა უკრაინასთან, რაც თავის მხრივ ხელს გაუხსნის მათ ავიაციას და შესაბამისად უკრაინას მოუწევს, ვთქვათ, პრიორიტეტების განლაგება, მოუწევს იმ ობიექტების არჩევა, რომელი დაიცვას და რომელი არა. ასევე შეძლოა მათ მოუწიოს პრიორიტეტების განლაგება იმ მიმართულებით, რომ დაიცვან, თქვათ, სამოქალაქო ინფრასტრუქტურა, ქალაქები, თუ დაიცვან ფრონტის ხაზი და სამხედრო ნაწილები, რომლებიც აი ამ ფრონტის ხაზზე იმყოფებიან. შესაბამისად, ეს მართლაც წარმოადგენს ესეთ ყველაზე მნიშვნელოვან სირთულეს, ყველაზე სუსტ წერტილს უკრაინის თავდაცვის, რა თქმა უნდა, საარტილერიო ჭურვების უკმარისობასთან ერთად, რაზეც ასევე არის ამ დოკუმენტში საუბარი. აქ ასევე საუბარია დასავლეთის მიერ გადაცემული საჰაერო საწინააღმდეგო თავდაცვის სისტემების ეფექტურობაზე, თუმცა მათი რაოდენობა შეზღუდულია და შესაბამისად ეს ვერ იქნება სწრაფვადაში
ამ ძველი საბჭოთა სისტემების ჩანაცვლების მეთოდი ვერანაირად უკრაინელების ვარაუდით მათ ჭირდება დაახლოებით 12 პატრიოტი სისტემა კიდევ გარდა იმ სამისა რომელიც მათ გადაეცემათ და ასევე დაახლოებით 15 ნასამსის ტიპის ანტისაჰაერო სისტემები და ჩვენ ვიცით რომ ეს რიცხვები ბევრად უფრო მეტია იმაზე ვიდრე დაპირებული არიან დასავლელი მოკავშირეები უკრაინისთვის შესაბამისად ამ პრობლემის გააწყვეტა ეს ერთ-ერთ ხერხად ეს ამერიკელი ანალიტიკოსები ასახელებენ უკვე გაფუჭებული ესე რომ ვთქვა ისინი ურჩევენ უკრაინულ ძალებს რომ უკვე გაფუჭებული საბჭოთა რაკეტების სარემონტო საამქრო ამუშაონ და ასევე მოახდინონ რაციონების დაწესება ვთქვათ აი ამ S-300 ტიპის რაკეტების გამოყენებაზე, რამაც შესაძლოა მისცეს მათ ეფექტი, ხოლო გრძელვადიან პერსპექტივაში ამ პრობლემის გადაწყვეტის ყველაზე ოპტიმალურ გზად, რა თქმა უნდა, რჩება ისევ დასავლეთის მიერ მიწოდებული ანტისაჰაერო სისტემების რაოდენობის და ამ მოცულობების ზრდა ზოგადად. ასევე კიდევ ერთი მნიშვნელოვანია, რომ ჩავხუროთ ეს საჰაერო თავდაცვის სისტემების თავი, კიდევ ერთი დოკუმენტი, რომელმაც გამოჟონა და რომელსაც გავეცანით, ეს შეეხებოდა ბახმუთში არსებულ ვითარებას და იქ არსებულ განვითარებას. ერთ-ერთი დოკუმენტის მიხედვით, რომელიც 25 თებერვალს არის შედგენილი, უკრაინის სადაზვერო უწყების ხელმძღვანელი კირილო ბუდანოვი იმ დროისთვის ბახმუთში შექმნილ ვითარებას აფასებს როგორც კატასტროფულს და რეალურად ეს აჩვენებს იმას, თუ რამდენად უფრო ახლოს იყვნენ, რამდენად რეალური იყო და რამდენად, ესე რომ ვთქვათ, ახლოს იყო ბახმუთის დაკარგვის საფრთხე და თითქმის მის საფრთხე, რომ რუსებს ოკუპანტებს მაშინ შეეკრათ ქალაქის ალყა. თუმცა როგორც დოკუმენტიდან ირკვევა, კირილო ბუდანოვმა და ზოგადად უკრაინაში აღებული ძალების ხელმძღვანელობა მაშინ მიიღეს გადაწყვეტილებები, რომ გაეძლიერებინათ ბახმუთში არსებული გარნიზონი შედარებით ელიტური დანაყოფებით, მათ შორის აქ საუბარია გურის დანაყოფებზეც, ასევე სხვა ასე მოხალისეობრივი დანაყოფებზე, როგორიც არის მადიარი ან ადამი და ასე შემდეგ, რამაც მოიტანა შესაბამისი ეფექტი და უკრაინელებმა მოახერხეს მათი შეკავება, მათ მოახერხეს ქალაქის ასე რომ ვთქვათ, თავიდან აერიდებინათ ქალაქის ალყაში მოქცევა და შესაბამისად უკვე რუსებსაც მოუწიათ მათ ტაქტიკის შეცვლა და მათ ვარითქეს ქალაქის ალყაში მოქცევაზე და სანაცვლოდ მათ აიღეს ტაქტიკა, რომ დაწნაურდნენ უშუალოდ ქალაქის ფარგლებში და ქალაქის ეს ქუჩის ბრძოლებით განდევნონ უკრაინელები ბახმუტიდან. შესაბამისად ეს სურათი ხო უკვე რაღაცა წარსული ხე უკანა რიცხვით წარმოადგენს, თუ რამდენად რთული იყო ვითარება ბახმუთში და როგორ შეძლო უკრაინამ ვითარების შედარებით მაინც სტაბილიზაცია. და რო გადავიდეთ დანაკარგებზე, რა გავიგეთ დანაკარგების შესახებ ამ დოკუმენტებიდან? აქ საუბარი არის იმაზე, რომ ამერიკული დაზვერვის შეფასებით რუსების მხარეს დანაკარგები აღემატება 200,000, ანუ სადღაც 200,000 ფაგლებშია. ეს არის 200,000 ჯამურა წარმოადგენს როგორც მოკლულების, ასევე დაჭრილების საერთო ესეთ ჯამურ რიცხვს. რაც შეეხება მხოლოდ მოკლულებს, ამერიკული მხარის შეფასებით საუბარი არის დაახლოებით 44,000 მოკლულზე რუსეთის მხარეს და შესაბამისად ეს საკმაოდ ესეთი მაღალი რიცხვი არის, 42,000. შესაბამისად შეფარდება გამოდის დაახლოებით 1:4-თან, ანუ შეფარდება მოკლულებსა და დაჭრილებს შორის. რაც შეეხება უკრაინის მხარეს არსებულ დანაკარგებს, ამერიკული დაზვერვის შეფასებით უკრაინული მხარეს დაღუპულთა რაოდენობა დაახლოებით 17,000-ია, ხოლო დაჭრილთა რაოდენობა დაახლოებით ჯამურად დანაკარგების რაოდენობა 120,000. შესაბამისად 17,000 მოკლული და ნუ თქვათ 100,000 დაახლოებით დაჭრილი. აქაც შეფარდება დაჭრილების და მოკლულებს შორის აქ შედარებით უფრო მაღალია, თუმცა ეს ასევე მეტყოლებს იმაზე, რომ უკრაინას გაცილებით უფრო ეფექტურად შეუძლია დაჭრილი ჯარისკაცების კურნალობა და მათი გადარჩენა, ესე რომ თქვათ. შესაბამისად ეს ასახავს აი ამ რიცხვებს, თუმცა თავის მხრივ ამ დოკუმენტშიც აღნიშნული არის წარწერები, რაც არის გაკეთებული, რომ ეს არის low confidence, ანუ აი ამ ეს არ არის მაღალი დამაჯერებლობის მქონე რიცხვები. ამერიკის შეერთებული შტატების დასაზურო უწყებაში ესე მიიჩნევენ, რომ შესაძლოა რიცხვები სულ სხვაგვარი იყოს და მათ არ აქვთ სრული ინფორმაცია ამ დანაკარგების შესახებ. ასევე დანაკარგების შესახებ საინტერესო არის რუსეთის მხარეს არსებული დანაკარგები, გარდა თქვა ცოცხალი ძალისა, ამერიკული დაზვერვის შეფასებით რუსებმა იმ
მიმდინარე ერთი წლის განმავლობაში, აი ბოლო ერთი წლის განმავლობაში მათ დაკარგეს დაახლოებით 2000 ტანკი და მათ თქვა სამხედრო თეატრში დარჩენილი აქვს დაახლოებით 400 ტანკი, რაც მართლაც წარმოუდგენლა დიდი რიცხვი არის გულისხმობ, რა თქმა უნდა, 2000 დაკარგულ ტანკს, განადგურებულ ტანკს. და ასევე აქ გამოთქმული არის რამდენიმე შეფასება, ასე რომ ვთქვათ, ომის შესაძლო განვითარებასთან დაკავშირებით. მათ შორის ერთ-ერთ დოკუმენტში ნათქვამია, რომ დიდი ალბათობით ომი გადაიზრდება ეგრეთ წოდებულ stalemate-ში, ანუ რაღაც ესეთ ჩიხურით გომარეობა იქნება, როდესაც ვერცერთი მხარე ვერ შეძლებს დამაჯერებელი გამარჯვების მოპოვებას და ანალიტიკოსები ვარაუდობენ ომის გაგრძელებას 2023 წლის შემდეგაც. და პრინციპში ამასვე იმეორებს კიდევ ერთი დოკუმენტი, რომელიც შეეხება უშუალოდ უკრაინის კონტრიერიშის გეგმებს. და აი ამ დოკუმენტით ირკვევა, რომ ამერიკულ მხარეს აქვს ეჭვი, რომ უკრაინის საგაზაფხულო იერიში ვერ იქნება ისეთივე წარმატებული, როგორიც ეს იყო შემოდგომაზე. და აქ ანალიტიკოსები ასახელებენ რამდენიმე მიზეზს, თუ რატომ შეიძლება ეს ასე მოხდეს. პირველ რიგში საუბარია საარტილერიო ჭურვების უკმარისობაზე, ზოგადად შეიარაღების, სხვა ტიპის შეიარაღების უკმარისობაზეც, ასევე მობილიზაციისას არსებულ და გამოვლენილ პრობლემებზე და ასევე იმაზეც, რომ რუსები უკვე მრავალი თვეა ემზადებიან უკრაინის კონტრიერიშისთვის. ისინი აგებენ თავდაცვის ზღუდეებს, ისინი აგებენ სანგრებს, რაღაცა მთელ ქსელს შესაბამისად. აი ეს ყველაფერი ერთად ამ ყველაფრის გათვალისწინებით და იმის გათვალისწინებითაც, რომ შემოდგომისგან განსხვავებით ნაკლებად სავარაუდოა, რომ უკრაინას ამ ჯერზე გაზაფხულზე ქონდეს რიცხობრივი უპირატესობა ცოცხალ ძალაში. ამერიკელი ანალიტიკოსები ვარაუდობენ, რომ უკრაინელების წინსვლა იქნება გაცილებით უფრო მოკრძალებული, ვიდრე ეს იყო შემოდგომაზე. ისინი საეჭვოდ მიიჩნევენ იმას, რომ უკრაინა შეძლებს თავის დასახული მიზნის მიღწევას და ჩაჭრას ყირიმთან დამაკავშირებელი სახმელეთო კორიდორის. თუმცა ისინი ასევე გამოთქვავენ იმეც, რომ აქტიური, ესე რომ ვთქვათ, შეტევის შემდეგ უკრაინელები შეძლებენ, რომ შეუქმნან პირდაპირ საფრთხე აი ამ მომარაგების ლოჯისტიკურ ხაზებს, რაც რუსებს აქვს და რაც არის პრინციპში მათთვის მთავარი, ესე რომ ვთქვათ, მომარაგების ხაზი. და მაინც გართულდება მათი მდგომარეობა მნიშვნელოვნად. თუმცა აქ უნდა დავთქვათ, რომ რეალურად იმის თქმა, თუ როგორ შეიძლება გამოვითარდეს რომელიმე იერიში ან რომელიმე სამხედრო ოპერაცია, ძალიან რთულია. და მათ შორის ამერიკული დაზვერვაც ხშირად ხდება, რომ არაფერი ვთქვათ, ყველას გვახსოვს მათი ვარაუდების შესახებ, თუ რამდენ ხანში დაეცემოდა კიევი და რამდენად ეფექტურად შეძლებდა რუსეთი ომის პირველ ეტაპზე საკუთარი მიზნების მიღწევას. ასევე აი ამ ვარაუდს ხო, რომ უკრაინის იერიში იქნება ნაკლებად უფრო ეფექტური ვიდრე შემოდგომაზე, ადასტურებს ისიც, რომ ვაშინგტონ პოსტის ცნობით ამ დასკვნამდე მივიდა ასევე ამერიკის შეერთებული შტატების დაზვერვის ეროვნული საბჭოც, და რომ მათი, ესე რომ ვთქვათ, უკრაინის წინსვლა იქნება უფრო მორიდებული, მოკრძალებული და დანაკარგები შესაძლოა აი ამ რაღაც გაზრდილი თავდაცვის ღვთების ფონზე შესაძლოა კიდევ უფრო მეტად დაეკარგოს. გაზეთის ცნობით ამ საკითხზე ეს დასკვნა ამერიკულმა მხარემ გააცნო უკრაინელ კოლეგებსაც, გამართა სატელეფონო საუბარი, რომელსაც მონაწილეობდნენ მარკ მილი, ეს გაერთიანი გენშტაბის, ამერიკულ ეკვივალენტში ეს არის გენშტაბის ხელმძღვანელი, ასევე მონაწილეობდა ჯო ბაიდენის მრჩეველი ეროვნული უსაფრთხოების საკითხებში ჯეიკ სალივანი და ასევე თავდაცვის დივანი ლოიდ ოსტინი. და რა თქმა უნდა, მათი უკრაინელი კოლეგები, მათ მოაწყვეს ეგრეთ წოდებული ომის თამაშები და ამერიკელებმა უკრაინელებთან ერთად პრინციპში ნახეს, თუ რამდენ ნად სხვადასხვანაირად შესაძლოა გამვითარდეს მოვლენები აი ამ იერიშის დროს. და შესაბამისად უკვე ამ შეხვედრიდან უკრაინული მხარეც გამოვიდა იმ განწყობით, რომ მათ დაიწყეს ამ იერიშის გეგმის გადაწყობა უკვე ამ რეალობაზე, რომელიც ითვალისწინებს უკვე შეცვლილ გარემოებებს. შესაბამისად ეს გულისხმობს იმას, რომ უკრაინის არმიის საგაზაფხულო იერიში მაინც იქნება ბევრად უფრო მომზადებული, კალიბრირებული და ფრთხილი. შესაბამისად მაინც უნდა ველოდოთ უკრაინის გარკვეულ წინსვლას, ესე რომ ვთქვათ. ასევე მნიშვნელოვანი არის კიდევ ერთი ფაქტორი ხო, რომელიც გამოიკვეთა ამ დოკუმენტების შედეგად. ეს არის პრაქტიკულად ყოვლისმომცველი პენეტრაცია ამერიკის სადაზვერო უწყებების რუსეთის სპეცსამსახურებში.
პრაქტიკულად გამოჟონილი დოკუმენტებიდან ირკვევა, რომ ამერიკელებს შეუძლიათ ოპერატიული ინფორმაციის, სანდო ინფორმაციის ძალიან დროულად მიღება და არის შემთხვევები, როდესაც ისინი პირდაპირ აფრთხილებენ უკრაინელებს, უკრაინულ ძალებს, მოსაოდნელი რუსეთის მოსაოდნელი სარაკეტო იერიშების არამხოლოდ დროის შესახებ, არამედ სუსტი ადგილების შესახებ და ერთ-ერთი ესეთი დოკუმენტი მოგვითხრობს, თუ როგორ გააფრთხილა ამერიკის შეერთებული შტატების დაზვერვა უკრაინელი კოლეგები მიკოლაევში და ოდესაში დაგეგმილი რუსეთის სარაკეტო დარტყმების შედეგად, რომლის ფარგლებშიც უკრაინელებმა შეძლეს ამ საფრთხის განეიტრალება, ესე რომ ვთქვათ, და გადაადგილება იმ ფასეული სამხედრო ტექნიკის და დრონების, რაც აი ამ საწყობებზე იყო განლაგებული. შესაბამისად, ეს წარმოადგენს მართლაც ესეთ გამომაფხიზლებელ, თუ არ ვიცი, პრინციპში ეს დადასტურდა ამ ომის განმავლობაში, რომ ამერიკას აქვს საკმაოდ ღრმა წვდომა რუსეთის სპეცსამსახურების გეგმებზე და თავდაცვის სამინისტროს გეგმებზე, თუმცა ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს აი მასშტაბს პენეტრაციის, რომელიც მართლაც მოულოდნელი იყო. შეგვიძლია ვთქვათ, რომ პრინციპში ამერიკის შეერთებულ შტატებს აქვთ აი ეს შესაძლებლობა, რომ დროულად მიიღონ სანდო ინფორმაცია ყველა კრიტიკულ გადაწყვეტილებებზე რუსეთის სპეცსამსახურების ყველა უწყებიდან უკლებლივ მათი გეგმების შესახებ, რაც რა თქმა უნდა ფასდაუდებელი არის უკრაინის წინააღმდეგობისთვის, ფასდაუდებელია ნებისმიერი ძალისხმევისთვის, რაც უკრაინელი სამხედროები იღებენ გასული ერთ წლის განმავლობაში, და ეს რა თქმა უნდა არის მნიშვნელოვანი ფაქტორი იმ წარმატებისა, რაც უკრაინულმა ძალებმა ბოლო 12 თვის განმავლობაში აჩვენეს. ასევე აღმოჩნდა, რომ ამ დოკუმენტების მიხედვით, ყოველ შემთხვევაში კიდევ ერთხელ მიმეორებ, უკრაინაში ამ დროისთვის იმყოფება 100-მდე სამხედრო სპეციალისტი ნატოს ქვეყნებიდან. საუბარია სულ 97 რაღაცა სპეცსამსახურების წარმომადგენლებზე. მათ შორის არის 50 დიდი ბრიტანეთიდან, 17 ლატვიიდან, 15 საფრანგეთიდან და 14 ამერიკის შეერთებული შტატებიდან. თავის მხრივ ეს ქვეყნები უარყოფენ საკუთარი სპეცსამსახურების წარმომადგენლების ყოფნას უკრაინაში, რა თქმა უნდა. ასევე ეს ყველაფერი და შეჯამების კენაც რო წავიდეთ ერთგვარად, ეს ყველაფერი, ეს დოკუმენტები წარმოადგენს, რო გადავით იმაზე, თუ რა საფრთხეს წარმოადგენს, ხო, ეს ყველაფერი. რა თქმა უნდა, ეს წარმოადგენს ძალიან სერიოზულ საფრთხეს ამერიკის შეერთებული შტატების და მისი მოკავშირეების უსაფრთხოებისთვის. როგორც თქვით, ეს არის უმსხვილესი გაჟონვა ბოლო ათწლეულში ედვარდ სნოუდენის შემთხვევის შემდეგ. შესაბამისად, ეს წარმოადგენს არამხოლოდ თქვა რაღაცა იმ თვალსაზრისით საფრთხეს, რომ რაღაც ტიპის ინფორმაცია ამ გამოჟონა, არამედ გამოჟონა ასევე ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ ხდება ამ ინფორმაციის შეგროვება, ხო, რას ეყრდნობიან ამერიკული დაზვერვა უწყეები, და ამ დოკუმენტებზე გაკეთებულია შესაბამისი მინაწერები, თუ როგორ არის მოპოვებული ესა თუ ის ინფორმაცია. ხშირ შემთხვევაში ეს არის, როგორც ვთქვათ, ოპერატიული ადამიანური დაზვერვა, ანუ ადამიანური წყაროები. ასევე საუბარი არის გადაჭერილ საუბრებზე, საუბარი არის თვალთვალის სპეციალურ საშუალებებზე. შესაბამისად, ამ ყველაფერმა, ამ ინფორმაციის გამოჟონვამ შესაძლოა შეუქმნას საფრთხე აი სწორედ აი მეთოდებს, ხო, თუ როგორ ხდება ამ ინფორმაციის შეგროვება, და შესაძლოა ამან გამოავლინოს რაღაცა გარკვეული სუსტი ადგილები რუსეთისთვის, და რუსეთმა დაიწყოს აი ამ სუსტი ადგილების, აი ამ ხვრელების ამოსება შესაბამისად, და რაც თავარია, მნიშვნელოვანი არის დრო, ალბათ უფრო რთული წარმოსადგენია, უფრო ცუდი დრო მსგავსი გაჟონვისთვის, ვინაიდან უკრაინა ჩვენ ვიცით, რომ უკვე მრავალი თვეა ემზადება კონტრიერიშისთვის, რომლის დაწყების დროც სულ უფრო მეტად ახლოვდება. შესაბამისად, ეს წარმოადგენს მართლაც ძალიან სერიოზულ, ასე რომ ვთქვათ, საფრთხეს. ასევე ეს იქნება გარკვეული დიპლომატიური პრობლემაც ამერიკის შეერთებული შტატებისთვის და მისი მოკავშირეებისთვის, თუმცა ჩვენ ვნახეთ, რომ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა, სახელმწიფო დეპარტამენტმა, პენტაგონმა მათ უკვე განაცხადეს, რომ ეს გაჟონვა ვერ მოახდენს გავლენას ამერიკის შეერთებული შტატების გეგმებზე, რომ გააგრძელონ უკრაინის მხარდაჭერა, და ისინი გააგრძელებენ უკრაინის მხარდაჭერას რამდენი ხანით საჭირო იქნება. მე ვფიქრობ, რომ აი ეს დოკუმენტების ახალ სერიასაც ვიხილავთ მაღალი ალბათობით, და შესაძლოა კიდევ უფრო მეტი რამ გავიგოთ უკრაინაში მიმდინარე ომის შესახებ, და რა თქმა უნდა, ჩვენ ამ ყველაფერს შემოგთავაზებთ რეალ პოლიტიკას ვებგვერდზე, და ასევე თუ საჭიროებას დავინახავთ ამ პოდკასტის პლატფორმაშიც დავბრუნდებით ამ თემის განხილვით. მადლობა ყურადღებისთვის, გამოგვიწერეთ, გვიყურეთ და იაქტიურეთ.